გამარჯობათ ხალხო, ესე იგი, ესეთი ამბავი გვაქვს. უყურეთ რა ხდება. მოკლედ, გეტყვით ეხლა ამბავს. კაროჩე, 50,000 გამოდის, ვისაც იმაში გაინტერესებთ, USD-ში 670. ხო და ესე იმიტომ მიყენია, რომ მაინც თავის დაზღვევის მიზნით იყოს ეს. კაი. მოდი რა ვქნათ, იცი? ეხლა გადავცვალოთ ესე. მოდი, მაგალითად 5000-იანი, იქნება ეს 60, ალბათ 100. 2500 რამდენი იქნება? კაი, ეს დავამატოთ მაგალითად რა. ეს დავითრიოთ. და რამდენი არის? უცბად შევხედოთ. 33. всё, იასნია. 2500 არის 33. გასაგებია. всё. უცბად ახლა 2000-იანები ავირჩიოთ რაღაცეები და კაი აპგრეიდები მოვხოდოთ. ესე. ცოტა 5000-იანი. ესე და ერთი კაი ბაბალე, კაი ბაბალე, მოდი ბარემ 400-ც მივუწეროთ. ეგ არის. მოკლედ, კაი, პირველი ნიკუშა ამბობს რა, რამდენი X გინდა? ეს არის 25-იანი რა, რო იცოდე, ნიკუშა. აბა 4x ვცადე, მოდი ჯერ პირველი. 4x. 4x ლეჯულსა ხარ და გადავცვალ თამაშში. და? არა, ნიკოში. რანაირად რამდენჯერ გამოგონდა ეს? კაი. მე ფუკაჟერი არის. მაგის გათიშვა შეიძლება. პრომოკოდი იასნია იცით, აკებს და არ. რო? მაგის გათიშვა შეგიძლია ხოლმე რო არ იტრიალოს. ამან? და პირდაპირ რომ მომცა ეს? 26% ჩამიმატე და 26% ჩამიმატე. ვეჭველი. აჰა. გავუშვა. რატო ამდენი მაინც? ეფარ? რა ხრიკები? და ლეჯენდა ბიჭო! მეფარამ დაკეტა საიტი. კარგი, ესეთ რამეს ვაკეთებთ ეხლა. რადგან ეს დააგდო მეფარამ, ბოლომდე მიყვება მეფარა. კაი, 55%. და ნუ, რავი, ძალიან თამამად, ძალიან მარტივად. ფეიერვერკებით ულოცავს საიტი და მთელი ამბები რა. საღოლ მეფუკა, მიდი აბა. კაი, რომელია შენი? ეს. დავაი, რამდენი? 55. იგივე 55. მეფუკა აღარ ხუმრობს ხალხო. და ისევ ბიჭო! ნიკუშ მიბაძე, შენ ძმობას მიცავარ, ანუ აბა კიდე ერთი, მიდი. კაი, კიდე ერთს თუ გააკეთებ. აა, ჩაიკურკლე? არა, რატო უნდა ის ვქნათ? კარგი. ვაიმე, მეფარ. ოუ, შიტ, არა, აგდებდა, აგდებდა. 50 არ აგდებდა. კაი. ეხლა ნიკუშას აქვს იგივე შანსები, დავაი. მიდი. რამდენიდან იწყებ ნიკუშ? მოდი, აჰა, ორით დაგაწყებინებთ ან შანსს მოგცემ, ეს წავშალოთ. რამდენი პროცენტი გინდა? 55 იყოს, აი შუაში, ეგ როგორც გიყენია. მიდი, მიდი. ნიკუშამაც პირველივე კარგიო. თამამად თან ცენტრში გაჩერდა, იმენა ცენტროვკაში გაარტყა ნიკუშამ, თან ევასება ეგეთები ხალხო. კარგი, ესე იგი. ავირჩიოთ ნიკუშას სკინი და დავაი. ისევ 50, 15. რამე კარგი აირჩიე. შეგვიძლია პროცენტს მოუმატოთ დავაკლოთ, რო იცოდე, ანუ ო, ნიკუშ, ეს უკვე კოკოს ზონი. არა, ნიკოს აქ უკვე გათიშე. კოკოს ზონი დააყენე ნიკუშ. კაი, აკებს ტარი მეგობრებო, თქვენს წინაშე, რომელიც არის ლეგენდა, რა თქმა უნდა და ამაცავი ჩაკუკული არ თამაშობს და უყურეთ და ისწავლეთ. <laughs> კაი, მე კიდე ერთი შანსი მაქვს ხალხო, იმიტომ რომ ძალიან უყურეთ ეხა სამაგიეროდ მეტი შანსი მაქვს კი არა, ეხა უყურეთ ბეგლარი გააკეთებს 15%-ში ამ ყველაფერს. და ვინ არის აქ ლეგენდა? რა თქმა უნდა, არავინ. კაი, ეს უკვე უყურეთ მეფარამჭამა გაიგეთ, რაც მე უნდა მომეგო. კიდე ერთი 15%-იანი. და საღო. აბა რა, ბიჭო, ეხლა უყურეთ ხალხო, ეხლა უყურეთ ხალხო. ეხლა უყურეთ. ამის მერე კიდე ორჯერ გავაკეთებ ამაზე. ეხლა უყურეთ. ერთი გადაიყვანა 55, ეხლა უყურეთ. ეს რა თქმა უნდა, იზი. ხუი. კაი, ეგ 1000-იანი მინდა მარტო, 1000-იანი ისქენი. ჩემზე. და? ეუ რა შვი. კაი, всё, всё. მე აღარ ვერევი ხალხო, იმიტომ რომ მითხარი. ეგ აჰა. 1000-იანი აიღე. კაი, და 10% ქენი. ო, მეფარამ გადაიკუკა თავზე და ამოვიღოთ რა მარტივად. მარტივად ამოვიღოთ რა, მარტივად. ბრავო! იმენა თითზე დაიტრიალა მეფარამ. ტიპი რეებს აკეთებს. კაი, ნიკო, შაბას შენი. მიდი. რამდენი პროცენტი გინდა? ზუსტად მითხარი ციფრები და მე შენ ჩაგიწერ. ზუსტი. 17. ჩემო საღო? და ვნახოთ, არის თუ არა ნიკუშა ხუი? ვიხვეწებდი რა დააგდე რა. და არ არის მე მგონი. არის, არის. კი. დაჟე ისეთი ხუი არის 55-შიც კი არ ვარდებოდა. კაი. ეხლა გეტყვით, მე რო იცოდეთ, ჩემი საყვარელი ციფრი არის 4. 4 რო ამოვიდეს აქ არის აბსურდი რა, მაგრამ მაინც ჩემი საყვარელი ციფრის ხათრით გავაკეთებ ამას და ნახოთ. ნუ რა თქმა უნდა, არ არსებობდა თავიდანვე. ამის სულ ხარიკი ხო შეგვიძლია სიტყვაზე? კი, მაგას გეუბნებოდი ხა, გავყიდოთ და ახალი ისინი ვიყიდოთ სკინები. კაი. სად არის სუხარიკი? ეს არის სუხარიკი. აი. ესეც სუხარიკი. კაი, ესე იგი. გადავშოპინგდით ხალხო. მოდი, შემდეგ ვიდეოში განახებთ ამ ყველაფერს. <laughs> რეკლამა გაუშვა რა ტიპმა. ყლეზი არ კიდია თავისი ვიდეოა. კარგად. პრომო კოდი აქებსტარ. არ დაგავიწყდეთ, პრომო კოდი აქებსტარ.